მეგობრებოდა, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს YouTube არხზე, ვისაც ჯერ კიდევ არხი არ აქვს გამოწერილი, ძალიან გთხოვთ რომ გამოიწეროთ, რადგანაც მომავალში არ გამოგრჩეთ ჩემი საინტერესო ვიდეოები. დღევანდელ თემას რაც შეეხება, დღეს მინდა გაჩვენოთ თუ როგორია ერთი ჩემი დილა, საშემოდგომო დილა, რადგანაც უკვე შემოდგომა და ზამთარიც უკვე ჩვენთან. და მოკლედ გაჩვენებთ დღეს ამ ვიდეოში როგორია ჩემი ერთი დილა, როცა სულ სახლში ვარ, არსად არ მეჩქარება, არსად არ გავრბივა. შემიძლია დიდხანს ვიძინო, შემიძლია დიდხანს ვისაუზმო და რაც გამეხარდება და მომესურვება, ის გავაკეთო სახლში. ამიტომ სანამ ჯერ ამ თემას დავუბრუნდებით, მინდა ერთ კითხვას გავცე პასუხი, რომელიც მივიღე ნინა ნინასგან და კითხვა იყო ასეთი: თუ რაზია ჩემი YouTube არხი? კითხვა გავიგე ესე: თუ რა კონტენტია ალბათ ჩემი YouTube არხი? ბიუტია, სამოგზაუროა, სათავგადასავლოა, ანუ რაზია? სიმართლე გითხრათ, მეც არ ვიცი რაზია ჩემი YouTube არხი. შექმნის თემა იყო, რომ მეჩვენებინა თუ როგორია ერთი სტუდენტის ცხოვრება ავსტრიაში და საერთოდ მინდოდა მეჩვენებინა თქვენთვის თუ როგორია ავსტრიაში ცხოვრება, ავსტრიული სამზარეულო, ან ელემენტარული შოპინგი, ზოგადი ცხოვრება, ასევე ჩემი არხი არის სამოგზაურო, რადგანაც მე და ქრისტოფს ძალიან გვიყვარს მოგზაურობა და შანს არ ვუშვებ ხოლმე ხელიდან, რომ როგორც კი თავისუფალი დრო გამოგვეჩნდება, ეგრევე მივდივართ ხოლმე სამოგზაუროდ. ამიტომ დროთა განმავლობაში ჩემი არხი ჩამოყალიბდა როგორც ზოგადი ცხოვრების არხი. ვერ გეტყვით, რომ ზუსტად რამე ისეთი განსაკუთრებული თემა მაქვს, და უფრო ჩემი არხი არის ესეთი ცხოვრებისეული არხი. და საერთოდ ზოგადად რას ვაკეთებ ხოლმე, როგორ მოგზაურობ, როგორ კერძებს ვაკეთებ და ასე შემდეგ. ეხლა კი დავუბრუნდეთ ჩემ თემას და მანამდე შეგიძლიათ კომენტარებშიც და ინსტაგრამზეც გამომიგზავნოთ თქვენი კითხვები, რომელსაც შემდეგ ვიდეოში ვუპასუხებ ესე ვრცლად. და დავიწყოთ. მიყვარს ფრენა, როგორ ლამაზია ყველაფერი. ჰე, მოიცა დღეს სამსახური მაქვს? არა, უკვე გათენდა. რა დღეა დღეს? არა, არა, დღეს ვისვენებ. აი, ისევ დამავიწყდა და აღვიძარას გამორთვა. კარგი, ცოტაც კიდევ და ავდგები. მეგობრებო, რომ მიცოდეთ ხოლმე, დილით ძალიან მენანება თბილისაწოლის დატოვება და პირველი რასაც ვაკეთებ ხოლმე არის სოციალური ქსელის შემოწმება, მაგრამ არის რაღაც, რასაც მინდა რომ გადავეჩვიო. ეს არის ტელეფონზე დამოკიდებულება. ჯერ მინდა რომ წესერად გავიღვიძო და მერე დავხედო ტელეფონს. მოკლედ, ასე იწყება ჩემი დილა. იცოდით, რომ წინდები მიყვარს? წინდები მაცვია ყველგან და ყოველთვის, რა თქმა უნდა ზაფხულშიც, და მაქვს წინდების კოლექცია. პირველი რასაც ვაკეთებ ხოლმე, დილით ვაღებ აივნის კარებს, რომ სუფთა ჰაერი შემოვიდეს სახლში. დღეს დიდად სახარბიელო ამინდი არ გვაქვს, არც მზეა, არც წვიმს, მაგრამ ჩვეულებრივი შემოდგომის ამინდია. ძალიან მცივა ნავარ და სულ მცივა, ამიტომ მიყვარს ხოლმე პლედის მოხვევა სახლში და ესე დავიარები ხოლმე ოთახებში წინდა უკან ესე დრაკულასავით. რომ ხვდები რომ პლედი ვერ მიშველის, შევდივარ აბაზანაში და ვიწყებ კბილების გახერხვას. რაც შეეხება ჯაგრის, დიდი ხანია გადავედი ელექტრონულ ჯაგრისზე, რომელიც არის Oral-B. ეს ჯაგრისი მივიღე ქრისტოფისგან საჩუქრად და რაღაც ისე მივეჩვიე, ასე გაწმენდილი კბილები უფრო სასიამოვნოდ მეჩვენება ხოლმე. კბილების გახეხვას რომ მოვრჩები, მე ვკეტავ ყველა ფანჯარას და კარებს და ვბრუნდები საძინებელში და ვიწყებ საწოლის დალაგებას. სიმართლე გითხრათ, ეს არის ჩემი ყოველდღიური ტრადიცია, რომ ყოველ დილით სახლი და საწოლი მოწესრიგებული და სუფთა იყოს, ამიტომ მიაქვს ხოლმე ყოველდღიურად ძალიან ბევრი დრო სახლის საქმეს. ეხლა კი წავედი სამზარეულოში, სადაც გავაკეთებ ჩემს საუზმეს. სანამ ყველაფერს მოვამზადებ, მანამდე გავიკეთებ ჩაის.
თქვენ იცით რომ მე ყავას არ ვსვამ კოფეინის გამო, რადგანაც კოფეინი საშინლად არ მიხდება, ამიტომ ჩემი დილა იწყება ხოლმე ხილის ჩაით. და ძლივს საუზმე, ჩემი ფერადი რგოლები მოსლი და ჯანსაღი რძე. და ახლა ზუსტად ის დროა შევიხედო ტელეფონში. რა ხდება? აი საწოლში რომ ვერ მოვასწარი ყველა სოციალური ქსელის შემოვლა, ახლა შევალ ინსტაგრამზე. თქვენ შეგიძლიათ შემომიერთდეთ და გამოიწეროთ ჩემი ინსტაგრამ არხი, სადაც დარეგისტრირებული ვარ ნელი შონს. იქ მიხილავთ ხოლმე თითქმის ყოველდღიურად და ზუსტად ამ დროს მიყვარს ხოლმე დაფოსტვა ჩემი საუზმის, ან ვახშმის, ან რეცეპტების, რომ ჩემმა გამომწერებმა ზუსტად იცოდნენ ხოლმე სად ვარ და რას ვაკეთებ. როგორც გითხარით, შეგიძლიათ შემოიხედოთ, მე ყოველთვის მიხარია ხოლმე თქვენი კომენტარების და წერილების კითხვა. და წავედი აბაზანაში, სადაც ცხელი შხაპი ახლა სრულებით გამომაფხიზლებს. ძალიან მიყვარს ყოველ დილით წყლის გადავლება, რომ ჩემი სხეული გამოფხიზლდეს. მაკიაჟს რაც შეეხება, ბევრმა თქვენთაგანმა იცის, რომ მე მაკიაჟს არ ვიკეთებ. ძალიან იშვიათად, თუ სადმე ისეთ ადგილას არ მივდივარ. და აქ მაქვს მხოლოდ ჩემი საყვარელი პროდუქტები, რომლებსაც ყოველდღიურად ვიყენებ. პირველი ვიწყებ ხოლმე სახის კრემით, შემდეგ გადავდივარ წარბის ფანქარზე, რომელსაც ამ ბოლო დროს ძალიან მივეჩვია და ძალიან შემიყვარდა. რა თქმა უნდა, არ უნდა დამავიწყდეს წამწამები. და ტუჩსაცხი, რა თქმა უნდა, ტუჩსაცხი ჩემი უნდა იყოს ყოველთვის წითელი, იმიტომ რომ სხვა ფერ ტუჩსაცხს მე არ ვაღიარებ, მხოლოდ წითელი და წითელი მომწონს. ეს არის ის თმის უთო, რომელიც წინაზე გაჩვენეთ ჩემს ინსტაგრამ არხზე, რომელიც გამოვიწერე ამაზონზე. და უკვე ძალიან ბევრჯერ დავტესტე, თქვენ შეგიძლიათ გამოიწეროთ ამაზონზე. მე სიმართლე გითხრათ, ვარ ძალიან კმაყოფილი. თმას რაც შეეხება, მაქვს ხოლმე ყოველთვის სწორი და გაშლილი. როცა ვიხვევ, მაინც არ მიჩერდება, მხოლოდ 10 წუთი ძლებს ჩემს თმაზე, რადგანაც მაქვს ძალიან სწორი თმა. საყურე და სუნამო არ უნდა დამავიწყდეს, მე ამის გარეშე სახლიდან არ გავდივარ. ანსაცმელი, რთული თემა. დიდი ხანი მჭირდება ხოლმე ფიქრი, რა ჩავიცვა. დღეს კი შევარჩიე ესეთი ლუკი თქვენთვის, საშემოდგომო ლუკი, ესეთი შავი ზედა და ესეთი ლეოპარდის კაბა. Ну, შარვალი. არც შარვალია და არც კაბა. და ესეც ჩემი ნიკონის კამერა, რომელიც სულ თან დამაქვს. და ზუსტად ამით გადავიღებ ახლა შემდეგი ვიდეოს ნაწილს თქვენთვის. მეგობრებო, ესეთი იყო ჩემი ერთი დილა. იმედი მაქვს მოგეწონათ და გაერთეთ ჩემს არხზე და თუ ასია, არ დაგავიწყდეთ თქვენი აზრის დაფიქსირება და ვიდეოს მოწონება და ასევე არხის გამოწერა. ჩვენ შევხვდებით ისევ ძალიან მალე. მე ამით დაგემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე. დროებით.